დავად რახელ შეკრულებაზე მოაწერენ დღეს ხელს ხაჯიმბა და ბუდინი. საქართველოსთვის მაინც და მაინც არ იცვლება ამ ხრივ ვითარება, იმიტომ რომ გასაგებია ამ ფორმით სახელის დარქმევით თუ სახელის დარქმევის გარეშე დღეს იქ ჩვენი იურისდიქცია არ ვრცელდება. მე მაინც იმედს ვიტოვებდი, რომ სოხუმი უფრო მყარად დადგებოდა და არ დაუშვებდა ამ გადაწყვეტილების მიღებას და ხელმოწერას, იმიტომ რომ თუ ვინმე არის საფრთხის ქვეშ ანექსის პირობებში, პირველ რიგში საფხაზები არიან, მაგრამ როგორც ჩანს, მათ ეს საფრთხე ვერ დაინახეს.